Londonis Olimpiuri tamashebi istoriis kutnleba gaxda kartulma delegatsiam saerto jamshi 1 okros 3 vertskhlis da amdenive brinjaos medlis mopoeba shezlo da asetive machvenebis mkone Meksikastan ertad saerto gundur chatvashi 39 adgili gaigo. Kartuli delegatsia Londonida ramdenime tsutis cin dabrunda Tbilisis aeroportshi mat gulshematkiurebi da ojakhis tsarobi daxten olimpialta mier gaketebul pirval shepasebze chveni korrespondi David Khvadagiani Tbilisis aeroportidan isaobrebs David. მოგესალმებით ბინათია რამდენიმე წუთის წინ როგორც ჩვენ ახსენებ ჩამოფრინდა ქართული დელეგაცია ოლიმპიური დელეგაცია ლონდონის თამაშები უკვე ასე ვთქვათ ისტორიის კუთვნილება 7 მედალი როგორც ჩვენ ახსენებ მოიპოვეს ქართულმა სპორტსმენებმა აეროპორტში მოსული იყო უამრავი ადამიანი გულშემატკივრები სპორტსმენთა ოჯახის წევრები ვეტერანი სპორტსმენები ისინი მოუთმენლად ელოდნენ ოლიმპიადის მონაწილეების ჩამოსვლას. ხალხრალობა, როგორც აღნიშნე, მართლაც შეიმჩნეოდა აეროპორტში და მსჯელობდნენ ყველანი ერთად იმაზე, თუ რამდენად კარგად გამოვიდნენ ქართველი სპორტსმენები ლონდონის ოლიმპიადაზე. საერთო შეფასებით შედეგი არის დამაკმაყოფილებელი, თუმცა უკეთესის მოლოდინი იყო აშკარად. საერთო ჯამში კი პირველი კომენტარი, პირველი შეფასება ადგილზევე გაკეთდა და ჩვენ შეგვიძლიათ სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილის დავით ნავგალაურის კომენტარი მოისმინოთ. დიდ პროგნოზი გამართლდა ავს ოლიმპიურ ჩემპიონს, რაც ყველაზე სასიხარულო არის და უნიჭიერესი ადამიანი, ახალგაზრდა სპორტსმენი, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი აქვს შემდეგ ოლიმპიადებზე, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ სამი ფინალი ავთმეთა, თქვათ, სადაც ერთგან ძალიან აშკარად დავიჩაგრებ საჯების მხრიდან, გულდასაწყვეტი ეს არის და სამი ბრინჯაო. საერთო ჯამში ნამდვილად თავდაუზოგავი ბრძოლა იყო, როგორც ხედავდით, წარმატებისთვის. აქვე მოკლე შეფასებას გავაკეთებთ ჩვენი მხრიდან. სპორტსმენები კმაყოფილები არიან, თვითონ პირად საუბარი მართალია, გულდაწყვეტილებიც, ვერცხლის მედალოსნები, ბრინჯაოს მედალოსნები და ყველა ერთხმად გამოთქვამს იმის იმედს, რომ მომავალი ოლიმპიადა გაცილებით უკეთესი იქნება, რომელიც 2016 წელს რიო დე ჟანეიროში ჩატარდება. მადლობა და თავის იყო პირდაპირი ჩართვა აეროპორტიდან, სადაც გულშემატკივარი ქართველ ოლიმპიელებს დახვდა.